მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ვანდო ღვინჯილია, თქვენ ეხლა იმყოფებით ჩემს YouTube არხზე და ეხლა ვიმყოფებით ექსტრიმ კუტურთან, დარბაზთან, აი მოვაკითხეთ რომან დოლიძეს, რომელსაც სპარინგები აქვს, როგორც იცით. ზუსტად ერთ თვეში ბრძოლა აქვს ჩანიშნული რეინერ დერიდერთან და მოვედით რომ რომან სპარინგებს უყუროთ, კუთხეში დაუდგეთ. შემდეგ აქედან წავალთ სინდიკატში, მერაბის სპარინგებზე და დღეს საკმაოდ აქტიური დღე გვაქვს, მე და თეზი ვართ, მოკლედ. თეზი როგორ ახარ? მაგრად. მაინტერესებს როგორ წავა რომანის სპარინგები, მერე მერაბთან და დაკავებული ვართ რა დღეს მოკლედ. ხო. საინტერესო დღე იქნება, მოკლედ. ეხლა ველოდებით აგერ. რომანზე ვამბობდით და მოემართება მერაბ თვალიშვილი გალიისკენ. ქართველი ჩემპიონი. ჩემპიონს მერაბ დვალიშვილს, ერიკ ნიქსი კი. Champion of the world, Merab Dvalishvili. ეს არის სპარინგების დღე, ექსტრიმში დავბრუნდი. მომზადება ჩვეულებრივ გრძელდება, თავსაც კარგად ვგრძნობ. რა თქმა უნდა, ბევრს ვჭამ და განწყობაც ძალიან კარგია, ვფიქრობ, ადვილი იქნება წონის კლება და შევუდექით ვარჯიშებს, სპარინგები. არა. რომანს უსადა მოვაკითხა დარბაზში, ეხლა დაურეკეს და შეამოწმე. ესე არის რა, სადაც ხარ დაგირეკავენ, დაგადგებიან, შეგამოწმებენ. ვერსად ვერ გაიქცევი. Wait a minute. Who are you? ოია, ჩემი მეგობარია. Okay. Yeah, let's go, champ. One more Georgian guy. I'm bringing more Georgians and then. მენატრა რომან დოლიძის სპარინგებიც კუთხეში ყოფნას ყურება ვაფშე საერთოდ და რომან დოლიძე მომენატრა. ჩამოვიდე. აი. მე სტუმრად უფრო ალბათ. ჩვენ უკვე აქაურები ხართ. მე უკვე სტუმარი ვარ. It's not you. I injured myself. რომანის სპარინგებიც მორჩა. აი ახლა მივდივართ სინდიკატში. თეზი, ალეკოც აქ არის, ალეკო ჩემოგვიერთდა. ეხლა უკვე ბიჭების სპარინგებია. რა სიტყვი რომანის სპარინგებზე? რა უნდა ვთქვა, არავინ არ ესპარინგებება. ო. სპარინგებზე რავი, ჩემი აზრით ცოტა უხეშადაც უნდა ისპარინგო, რომ ცოტა მიეჩვიო და შეგრძნება გქონდეს რა და ხო. აქ რასაც უყურებ ეხლა რავი, რომანს მაგით არავინ არ ესპარინგება, რომ ერთი ორს თუ მოვარტყობ უხეშად, ეგ როგორ მიდი. მთელთა შორის სინდიკატში მეც მქონდა ეგ რამდენჯერმე შემთხვევა რატო სახსენო. ხო. ყველგან არის ეგ რა. კი. See you guys. კაი, დარბაზში გნახავთ. შენ რა სიტყვი თეზი? რა ვიცი, მაგრამ პირველად დავინახე რომ ჯერ ამხელა არის. სიმაღლე ხო, მაგრამ იმენად ჩაფსკვნილია, ნამდვილი ქართველია, რასაც ქვია და. ხო, მართლა არავინ არ ისპარინგება, კეიჯში მნიშვნელოვანია როგორც მებრძოლი, რა თქმა უნდა. ჩხუბამდე რომ დისტანციას მიეჩვიო ეს სოკოლავს და რაღაცეები. ამიტომ იმედია კიდე ისპარინგებს რა. კეიჯში როგორც. ხო. იმასაც ვიტყვი რომ წინ მეწო Hey Bachi, how you doing, brother? Good to see you. I was filming for my YouTube channel if it's okay to show it. How you doing? Good to see you, bro. How you doing, brother? I gotta get in there. I'm freaking. Yeah, let's go. 4 minutes till start. ანუ რა მომენტია, იცი, დიდი წონები რო არიან, ერიდებიან რა, დიდი რისკია და ყველა ფრთხილობს. მესმის მაგათიც. მაგრამ ხანდახან ზედმეტი სიფრთხილე არაა კაი. წავედით მოკლედ უკვე სინდიკატისკენ. ნაბეღლავი მაგარია. ნაბეღლავი მთელმა ლას-ვეგასმა იცის რომ მაგარია. Let's go. ყველა ნაბეღლავს ისე. კი. აუ, აქეთ რა სიცხეა ჩე. მოვედით სინდიკატში მერაბის სპარინგებზე, ალენოს სპარინგებზე, კიდე ჩვენი ბიჭების სპარინგებზე. და თან გადავიღებთ რა მერაბის სპარინგებს მერაბმა ხო კემპი დაიწყო უკვე და ჩვეულებრივ. შედი. ვა! მოგმარჯობთ. კამერა გა. How you doing, man? ოპა. Let's go. Let's see. Same. But it didn't really hurt, it just felt numb after that point. Once I knew it was broken, it just felt like weird, you know? Opa. Let's go check. Which one? No, I'm joking. You only got one bet. You only got one best friend, right? Actually, I have two, but now I'm stealing Merab's one. Not stealing, just picking up. Oh yeah. Good to see you. It's good to see you. სად ვართ ბატონო? მოკლედ ეხლა მოვედით UFC PI-ში თეზისთან ერთად, აგეთ Dana White-ის ოფისი, ვერცხლისფერი შენობა. Hey Dana, 50,000 დოლარი გადმოგვიგდე bro. არა, კონტრაქტები იყოს ჯობია. კონტრაქტი ჯობს. რაღაც საჭმელი უნდა ავიღოთ ჩემპისთვის და დავბრუნდეთ ისევ დარბაზში. დღესაც საკმაოდ დაკავებული დღე გვაქვს. თეზი მორჩა ეხლა სპარინგებს. როგორი იყო ძმაო? გავერთი პირველი დღე, არა მეორე დღე აქეთ და პირველი სპარინგი იყო რა ამ თვეს ხო სხვათა შორის რა. კაი იყო. თეზი ნანახი ყავთ ჩემთან ვიდეოში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ MMA-ის მოყვარული მებრძოლია, ჯერ მალე პროფესიონალებში გადავა და მოკლედ ვუფამაგობთ ამ კარგ კაცსაც, რომელსაც მალე ვიხილავთ. უფამა ყველა. კაროჩე UFC-ში რომ მოხვდები, აი ეს ქამარი როა რა? BMF. აი ეგ რომ მოიგო რა გაასწარე. 71 კილოში არ არის BMF. რატო 71-ში? თუ დაამატებს? ჯერ არ არის ძმაო, აი რომ მოხდები მერე იქნება. მერაბის საჭმელი კი ავიღე, მაგრამ რომანის საჭმელიც არ ყოფილა, ეტყობა აქ არის UFC-ში ჯერ არ ავღია ალბათ. დოლიძე რომან. ცუდი აზრები მაწუხებს, მაგრამ მიყვარს. აი მოვპარავთ საჭმელს. იძია რომანს. ესე დავბრუნდით სინდიკატ MMA-ში იმიდან. UFC PI-დან და აქ პატარა ბავშვების ჯგუფია და ეხლა ხედავ რომ ეტყობა მერაბს თხოვეს რომ ავარჯიშოს. Single first, go to double leg. Wait, can I? Yes, you can. Nice. Now you show. Remember, you should single go to double leg. And use the head and use the leg. Go. Wait, let me see. Let me see. Do the drill, just the people who can do it, and then we'll do it with the other ones. How's Coach Merab doing? Brilliant. Yeah, he's good with the kids. I think I want to come back to fight him and he be my coach. Yeah. He was saying I don't like coaching, but I think he's lying. Yeah, He's so he good. likes it. He likes it. He's He's good a at it. natural. And they listen to him. Yeah. He's so good.